უსარგებლო სტატისტიკა. სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე სწრაფი ცხოველის, იაგუარის მაქსიმალური სიჩქარე 65 კილომეტრი საათშია. თუ კი 31 დეკემბერს, საღამოს 23 საათსა და 45 წუთზე, ის ძალიან მოინდომებს და ინდონეზიის დედაქალაქ ჯაკარტიდან დასავლეთით შეუჩერებლად 1669 კილომეტრ საათის სიჩქარით ირბენს, მას ვერ დაეწევა დღის ცვლილება და შესაბამისად ის არ შეხვდება ახალ წელს. თუ ახალი წლის ღამეს სანტა კლაუსი საქართველოში მცხოვრებ ყველა ბერიძეს აჩუქებს ათლარიან საჩუქარს, ჯამში ის დახარჯავს 21.33 ლარს, რაც 11.382 დოლარის ტოლია. ამ ფასად სანტა კლაუს შეეძლო 1995 წელს გამოშვებული ოპელ ვექტრა ეჩუქებინა საქართველოში მცხოვრები ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც სახელად ჰენრიკი ჰქვია. საშუალო სიჩქარით მოსაუბრე ოდნავ შეზარხოშებული თამადა ახალი წლის მისალოცი სადღეგრძელოს წარმოთქმას თავისი ლექსით 2 წუთსა და 10 წამს ანდომებს. თუ სადღეგრძელოს დაწყებისთანავე სუფრის დანარჩენი წევრები სინათლეს სიჩქარით გაფრინდებიან, ლექსის დასრულებისას ისინი აღმოჩნდებიან პლანეტა ვენერაზე. დაიმახსოვრეთ, რა იცით რაში გამოგადგებათ.